ესე იგი, ელმი რა გწერს, რომ ძალიან პოზიტიური ვარ ბუნებით, ყოველთვის სხვას ვახალისებდი. შვედეთში ვარ ამჯერად. მიცა გავხსნა გრძელი შეტყობინება. სულ შევიცვალე, ვეღარც ვიცინი ვარ, სულ სტრესში ვარ. მინდა ისევ ხალისიანი გავხდე, რა გავაკეთო. ესე იგი, კარგი კითხვა ელიმი, რა მადლობა ამისათვის. რა გააკეთოთ ჩემო ძვირფასო და უყურეთ სხვა ქვეყანაში წასვლა, ადგილ სამყოფელის შეცვლა. ხო, იქ ეს ხო არ არის მხოლოდ გეოგრაფიული მდებარეობა, ეს არის წრე, ეს არის საცხოვრებელი, ეს არის მეგობრებთან, ახლობლებთან ნაკლები ურთიერთქმედება, ხო? ეს არის ახალი სამსახური ან ახალი სასწავლებელი ადგილი და ეს ყველაფერი ძალიან დიდი სტრესი არის ადამიანისათვის, ხო? და შესაბამისად რაღაცა დამატებითი დახმარება უნდა გაუწიოთ საკუთარ თავს იმ ხრივ, რომ აი რა מחალისებს მე, რამ სიამოვნებს, რამ გურის სიხარულსა და ბედნიერებას, რომ აი ეს თუ კი ჩვეულებრივი ცხოვრებისას, ხო, სანამ მაგალითად საქართველოში იყავით, ეს ყველაფერი ძალიან თავისით ხდებოდა, არ გაკლდათ და აბალანსებდა, ვთქვათ, აი დავიღალე, ვიმუშავე, სტრესი მივიღე, მაგრამ გავერთე, ვიხალისე, ვისიამოვნე, რელაქსაცია გავაკეთე და აბალანსებდა. უცხო ქვეყანაში ეს ცოტა უფრო მეტი სტრესია და შესაბამისად ამ ყველაფერს კიდევ რაცა ესე თავისით ბუნებრივად ცხოვრების მიმდინარეობის პროცესში ხდებოდა, ეს აღარ ხდება. ამიტომ დაუთმეთ საკუთარ თავს ყურადღება, იმიტომ რომ თუ კი აი ეს სიამოვნება, სიხარული, პატარა ელემენტარული სიხარულები, ხო, გვაკლდება ცხოვრებაში. ამ დროს პატარა არ არის, საყვარელ ადამიანებთან, ახლობლებთან ურთიერთქმედება ძალიან დიდი სიამოვნება და აი ახლა ამ კორონობანას დროს ყველა თვალნათლივ მივხვდით ამას, ხო? და ყველა თვალნათლივ დავინახეთ უბრალოდ. შესაბამისად, აი საკუთარ თავს უნდა დავეხმაროთ, რით ვასიამოვნო, რით გავართო, რით გავახალისო ჩემი თავი, ხო? და ნუ, რა თქმა უნდა, არის ასევე ფსიქოლოგიური დახმარებაც, შეგიძლიათ მოგმართოთ და დაგაკვალიანებთ ამ ხრივაც.